Okay, it's always left assignment! No! KSI-მ დატოვა საიდმენების YouTube არხი და ამით დასრულდა დიდი YouTube ეპოქა, არა მარტო საიდმენების, არამედ ზოგადად YouTube-ისთვის. დღეს სწორედ ამ საკითხზე გესაუბრებით და მოგიყვებით იმას, თუ რა მოხდა, რამ გამოიწვია KSI-ის მიერ საიდმენების დატოვება და რა რეაქცია მიიღო მან აუდიტორიისა და თავად საიდმენების წევრების მხრიდან. Salam მეგობრებო, მე ელო ვარ და თქვენი მყოფებით ჩემს YouTube არხზე. აუცილებლად დარჩით ვიდეოს ბოლომდე, რათა გაიგოთ ყველა ინფორმაცია და საერთოდ შეიმჩნევთ ეს საკითხი. სანამ ზოგადად ამ საკითხში შევიდოდით, მოდი ჯერ მოკლედ გეტყვით იმას, თუ ზოგადად რას წარმოადგენს ეს YouTube არხი საიდმენები. And welcome to the Sidemen channel. დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესობა თქვენგანმა ძალიან კარგად იცით ამ YouTube არხზე, მაგრამ ვინც არ იცით, ეს არის YouTube არხი, რომელიც შეიქმნა 2013 წელს. შედგებოდა 7 წევრისაგან, 7-ის ჰქონდა თავისი YouTube არხი. და იღებდნენ სხვადასხვა გასართო კონტენტის იდეა იყო ის, რომ მეგობრები ერთად ერთობოდნენ, ქვიდნენ კონტენტს და საბოლოო ჯამში მივედით იმ მოცებულობამდე, რომ დღეს ეს არის YouTube იმპერია ბრწყინვალე, რომელიც არა მარტო ბრიტანეთის YouTube-ზე ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ მსოფლიო მასშტაბით, ვინაიდან ქართველი YouTuber-ების რაღაც 70-80% მინიმუმ ინსპირაციას სწორედ მათი ვიდეოებიდან იღებს. გარდა ამ ინსპირაციისა, ეს არის ჩვეულებრივად ბიზნესი, რომელიც ქმნის რამდენიმე მიმართულების კონტენტს, აქვს როგორც რეაქციები, ასევე side plus-ი, რაღაც სპეციალური არხი, სადაც მხოლოდ subscription-ით შეიძლება რომ წვომა გქონდეს გამომწერს, ასევე აქვს თავისი ვოდკა მიმართულება, ანუ არაყის მიმართულება, მერჩი. კიდევ Netflix-ზე ქონდათ, როგორც ვიცი, რაღაც შეთანხმება ცალკე პროექტი მიდოდა Netflix-ზე და მოკლედ ძალიან full time, ასე ვთქვათ, სამუშაოა ეს კონტენტის კეთება მათთვის და არა მარტო კონტენტის კეთება, არამედ ბიზნესი. ეს პროექტია, რომელიც აღარ არის მხოლოდ მეგობრების ჯგუფი, არამედ ეს არის ჩვეულებრივი სრულფასოვანი მედია იმპერია, როგორც აღნიშნე. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის მისი წევრობა და ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, ჩართულობას მოითხოვს, რაც ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მიზეზი გახდა იმისა, თუ რატო წავიდა KSI და მოდი გადავიდეთ უკვე მაგაზე. 21 მაისს KSI-მ დადო ვიდეო, სადაც საჯაროდ განაცხადა, რომ ის ემშვიდობებოდა საიდმენებს, აღარ იქნებოდა მათი ვიდეოების და ზოგადად მათი გუნდის წევრი. Is honestly the hardest video I've ever had to make in my life. I've gone back and forth on this decision for a very long time. I've spent months trying to figure out what the right thing to do is. But after a lot of thought, I have decided that I will no longer be doing Sidemen videos. რაც შოკის მომგვრელი იყო არა მხოლოდ აუდიტორიისთვის, არამედ თავად საიდმენებისთვის და შემდგომ დადეს კიდევაც თავით ოფიციალურ Reddit-ს, Facebook-ს, Instagram-ს პოსტი, სადაც მოხსენებული იყო ის, რომ მათ კი იცოდნენ, რომ KSI მიდიოდა, მაგრამ ზუსტად როდის აპირებდა ამას, არ იცოდნენ და ჯერ კიდევ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები. ასე რომ შოკი იყო მათთვის. ამ განაცხადებამ მათ გამოიწვია აუდიტორიის მხრიდან რაღაცა გაურკვევლობა და გაურკვევლობის ფონზე ჰეითი და კრიტიკა KSI-ის მიმართ დაიწყო რაღაცა მასიური unfollow ამ ადამიანის და TikTok-ზე ყველაზე unfollowed account-ი იყო ბოლო 1 კვირის განმავლობაში. Over cringed. I've reached the level of depression. I'm depressed. I'm depressed. I'm depressed. KSI ამ ვიდეოში აღნიშნა, რომ მისი წასვლის მიზეზი არის მხოლოდ ის, რომ გადაიწვა, ვეღარ ახერხებს work-life balance-ის დაცვას და ყველგან არის, ყველასთვის არის გარდა თავისი თავისა. მე პერიფრას ვაკეთებ რა თქმა უნდა და თავარ მიზეზად დაასახელა ის, რომ ოჯახს და მეგობრებს, ასევე შეყვარებულს ვერ უთმობს იმ დროს, რაც უნდა დაუთმოს, შესაბამისად მიიღო გადაწყვეტილება, რომ დატოვოს საიდმენი. ეს არის რეალურად ოფიციალური მიზეზი, რის გამოც ტოვებს მათ და ასევე ვიდეოში ძალიან თბილად მიმართა თითოეულ საიდმენის წევრებს და აღნიშნა, როგორ ამაყობს მათით და ასე შემდეგ. მე გულწრფელად რო გითხრათ ამ ვიდეოს რო ვუყურებდი, დამჭერშთა მეჭდება, რომ ეს იყო მორიგი ტროლი, მორიგი ხუმრობა, იმიტომ რომ 2017 წელს არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ მსგავსი ვიდეო დადო KSI-მ და მაშინ ამ ვიდეოს შედეგი ის იყო, რომ ჰაიპი წამოვიდა, რაღაცა იქით ჰარიმ დისტრეკი ჩაუწერა და ეგ დისტრეკი ძალიან პოპულარულია და მოკლედ აჰაიპდა ეს თემა. და მიზანიც ეგ იყო, რომ რაღაცა ყურადღება მაგათკენ მიმართა, როგორც იყო. მე მეგონა, რომ ეს განცხადებაც მაგ მიზანს ემსახურებოდა. თან რაღაცა ვიდეოს რომ უყურებდი, შეგადაში ეცინებოდა ხოლმე რაღაცნაირად და მე მეგონა, რომ ხუმრობა იყო ეგ, მაგრამ საბოლოოდ საიდმენების ოფიციალურმა პოსტმა, ასევე სხვა რეაქტორების რეაქციამაც და ფაქტებმაც გვაჩვენა ის, რომ ეს არ არის ხუმრობა და მართლაც მიიღო ეგეთი გადაწყვეტილება. It's painful. Trust me, this has not been easy. But deep down, I know it's the right thing to do.
მაგრამ იყო თუ არა ეს რეალური მიზეზი და ოფიციალურად რა განცხადებაც გააკეთა, მართლა ამ მიზეზმა გამოიწვია თუ არა მის მიერ საიდმენების დატოვება, ეგ არის საინტერესო და მე და არა მარტო ძალიან ბევრი ადამიანს მგონია რომ ეს არ არის რეალური მიზეზი და ამის მიღმა კიდევ ძალიან ბევრი ფაქტი და განმეორება იმალება. ერთ-ერთი ფაქტი, რაც მგონია ხალხს არის ის, რომ რაღაცა ამ განცხადებამდე ერთი თუ ორი კვირით ადრე შეიცვალა საიდმენების მენეჯმენტში ადმინისტრაცია და რაღაცა მოკლედ ცვლილებები განხორციელდა, რის გამოც KSI ვეღარ შეუწყო, ასე რომ ვთქვათ, და ვეღარ შეუწყო ფეხი მოცემულობას, რაც ჰქონდა, შესაბამისად მოუწია ამ უთანხმოების გამო, რომ დაეტოვებინა ეს ჯგუფი. ეს პირველი მიზეზი. მეორე მიზეზი, რაც მე უფრო რეალური მგონია, არის KSI-ის ეგო, რომელიც მუდამ ძალიან მაღალი იყო და მუდამ მოთხოვნილება ჰქონდა ამ ადამიანს, რომ რაღაც მე საუკეთესო ვარ და ყველაზე აღმატებული ვარო და ამაცე უკეთესი ვარ და ყველაზე უკეთესი ვარ, მოკლედ გაღმართების მანია ჭირს და ეხაც ეგ მიზეზი მგონია, რომ მას უნდა რომ უბრალოდ საუკეთესო იყოს, აჯობოს აი შოუსპიც, აჯობოს მისტერბის და მაგიტო მგონია, რომ ეს საიდმენები აპრკოლებენ და თუ თელ თავის დროს ჩადებს თავის YouTube არხში, მაშინ საუკეთესო გახდება. აქ ჩემი აზრი მარტივად არის ის, რომ დღეს რასაც წარმოადგენს ეგეთ საიდმენების დამსახურება და ბევრი ადამიანი იმის გამო უყურებს, რომ საიდმენია. მაგრამ ეხლა რო აღარ არის, კი დაიწყეს უკვე ადამიანებმა მისი unsubscribe-ება და unfollow-ება და TikTok-ზე ყველაზე unfollowed account-ია ბოლო 1 კვირის განმავლობაში. ხო. ძალიან თუდი ფაქტია, რომ სიმაღლისკენ სულაში რეალურად დაბლა წამოვიდა, მაგრამ ნუ რას ვიზავთ? ხანდახან ადამიანებმა ჩვენი ეგო უნდა დავწიოთ და უბრალოდ დავინახოთ ის, რომ ღმერთები არ ვართ, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და დავკმაყოფილდეთ იმით, რაც გაგვაჩნია. მაგრამ ნუ ხო. But your ego's pissing me off. You think you're the shit. You think you're so high and mighty. You're literally comparing yourself to a god. ხო, ამ ყველაფრის ფონზე და ამ ჰეითის ფონზე, იმიტომ რომ მე აუდიტორიისგან ძალიან დიდი ჰეითი წამოვიდა, მოუწიათ საიდმენს დანარჩენ წევრებს, რომ დაეცვათ. მაგალითად, ტობის მოუწია თავის ლაივში, რომ დაეცვა ესაი და თავის აუდიტორიას მოუწოდა, რომ შეეწყვიტათ ჰეითი, შეეწყვიტათ უპატივცემულობა და მიეღოთ KSI-ის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ჩვენ თვითონ ვიშევთ ჩვენს გზას. There's a lot of clips with minimal context and people just run with their narratives. Like I've seen so much shit online about reasons for this and reasons for that and who's behind this, blah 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 blah. Fuck that. People need to really understand what it is like to be in the Sidemen, and you need to understand us as individuals. And I feel like having watched us so much over the years, you will understand us as individuals. All of you know what JJ is like. მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან სენსიტიურები ვართ საიდმენების ფანები და ვერ ვეგუებით იმას, რა გაწყვეტილებაც საბოლოო ჯამში მიიღო. ასევე გამოეხმაურა ჰარი ამ ყველაფერს და ჰარი მათ ძალიან ისე ხუმრობით გაატარა და ემოციური ვიდეო ჩაწერა, სადაც გამოიშვიდობა. So, some diabolical news. KSI's left the Sidemen! No! I don't think it's that big a deal. Not to make it sound like, I don't care or you shouldn't care, but like, people want to do other stuff. I would never begrudge anyone for wanting to live their own life. I think, it is what it is. I don't want people... და საიმონის პოზიცია ცოტა ისეთი იყო გაურკვეველი. მე მაგალითად შთაბეჭდილება დამრჩა, რომ რა თქმა უნდა თვითონ არ მოეწონა ეს ფაქტი და რაღაცა ბზარიც გაჩნდა მაგას მეგობრობაში. ასევე კომენტარებში წერდნენ კიდევაც იმას, რომ ვაიმე როგორ რთული უნდა ყოფილიყო მეგობრებთან ერთად კვირაში 1-2 შეკრება და ვიდეოების გადაღება. აი ძალიან რთული იყო და რა ვიცი. მეც ერთადერთ ახსნას ვუკეთებ მაგას, რაც KSI-ის ეგოა და არა ის მიზეზი, თვითონ დაგვისახელა. ეგ მიზეზი არ მგონია ობიექტური, იმიტომ რომ მეგობრები თითქოს რაც ყავს საიდმენები იყვნენ და ოჯახის წევრებს კიდე რა ვიცი, მაგისი ძმა, დეჯი, მონაწილეობს ხოლმე ყოველთვის KSI-სთან ერთად და საიდმენებთან ერთად ვიდეოებში და ერთად იღებენ და ანუ ოჯახთან ერთად დროის გატარება მეტი რა, არ ვიცი. საბოლოო ჯამში დასკვნა ისე რომ საიდმენების დიადი ეპოქა დასრულდა. ხალია ისინი კვლავ გააგრძელებენ კონტენტის შექმნას და როგორც თითოეული მათგანი აღნიშნავს, რომ ისინი არანაკლები мотивაციით პროექტ უფრო მეტი შემართებით აგრძელებენ წინსვლას. მაგრამ KSI-ის გარეშე რაღაც ის 7 კაციანი შემადგენლობა რაც იყო, აღარ იქნება და ეპიზოდად ძალიან ნოსტალგია შემომაწვება ხოლმე, მაგრამ ჩაუბჯდები იმ ძველ ვიდეოებს, რაც ძალიან დიდი რაოდენობით და მოცულობით არსებობს. მთავარი კითხვა საბოლოოდ აქ ეს კი არ არის, ვინ არის დამნაშავე და ვინ ტყუანი. საბოლოოდ მთავარი კითხვა ის არის, რა ბედი ეწევა იმ იმპერიას, რაც თავიდან მეგობრობით დაიწყო და საბოლოო ჯამში მედია იმპერიად ჩამოყალიბდა. შეარყევს თუ არა ეს KSI-ის გაწყვეტილება ამ იმპერიას, არ ვიცით, მაგრამ ჩემთან ერთად თქვენს იხილავთ მოვლენების განვითარებას. იმედი მაქვს, რომ თავიანთ პოდკასტში ამ ყველაფერს განიხილავენ და აუდიტორიას გაგვცემენ პასუხებს ამ კითხვებზე.
რაც ძალიან მრავლად არის. თქვენ კიდე რაიმე განსხვავებული ინფორმაცია თუ გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით, აუცილებლად დამიკომენტარეთ, იმიტომ რომ მე ყველაფერი მაინტერესებს. ხო, იცით რა ჭორიკანაც ვარ. ეს ფორმატი თუ მოგეწონათ, ჩემი ჭორაობის და თქვენს ინფორმაციის მოწოდების ფორმატი, ეგეც დამიკომენტარეთ და ასევე რა საკითხს ეხილავდით, რომ შემდეგში ვისაუბროთ, ეგეც დამიკომენტარეთ. მე კიდე დღეს დაგემშვიდობებით, ხო, ასე ისურვებდით, რომ შემდეგი ვიდეო ჩავწერო, ეგეც დამიკომენტარეთ. აუცილებლად გამომიწერეთ თუ აქამდე მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო. მე კიდე დაგემშვიდობებით, მეგობრებო და ბედნიერ საღამოს. Bye bye.